სხვა პასუხისმგებლობას ვინ იღებს? რა ხალხო გამოძიება დაადგინეს, რა პასუხისმგებლობა არა, ჩანს რომ უსაფრთხოების ზომები არ რა ჩანს, თქვენ უკვე დაადგინეთ რამე? იყო დაცული? დაადგინეთ, იყო დაცული? აი გეკითხები. დაცული იყო თუ არა მე გეკითხები? მაგას დავამთი თუ არა მე? მე დავამთი თუ არა მაგას? რომ მოხდება ასეთი მაგას დავამთი მე პირადად? მაშინ რომ მოდიხარ როგორ კადრულობ? ხომ შეიძლება რა რა ხალხი აქ? ერთი წუთი შეგეძლო ეს ამბავი აგეხდინათ თქვენ? რომ უსაფრთხოების ეს ამბავი აგეხდინათ? მე რა უნდა ამეხდინა? კაფსულა როცა ჩააგდეთ და რატო არ გამოაწყვეტეთ მახალი კორპუსების მშენებლობას იწყებთ. რატო არ თქვენ საკრებულოს თავმჯდომარე ვით ეს აიხდენით რატო იცი? აქ რომ წესები აძირიბი დღე შენ გამოვა. მე რომ ამას ვითხოვდი და მე ინტრიგანტი შენ ნაციონალი ხარ რო ყოფილ ვარ ინტრიგანტი არასწორი რაც ნაციონალი მაინტერესებს. არ ვარ არც ერთი ხარ მაგას. არა მეუბნებით არა ამას იძახ რეალობას გეუბნებით. უნდა აიხდინოთ. აქ რომ დაგეცვათ, უსაფრთხოების წენ აქ 13 წელია ვცხოვრობ. აქ მომხარშეს, აქ მომხარშეს. ჩვენ აქ 13 წელია ასეთი რამე არ ხდება. აგიშენებთ, არც მათი აშენებული გვინდა რამე არ გვინდა. როგორც მოვიდნენ, ისე წავიდნენ აქედან. შენ რომ მოგეცითო და რა ჩვენ გინდა რა თვითონ კიდევ ავაშენებთ აქ ბანაკებს და ვიცხოვრებთ ჩვენ გემოზე და ჩვენ თავს ჩვენ მივხედავთ. წავიდნენ ვაფშე ეს ტრაქტორებიც, ეს ფირმა აქედან წევიდნენ რა. ვის აკისრებთ პასუხისმგებლობას ამ მომხდარზე? ვის ვაკისრებ? რა ხელისუფლება? ვის უნდა დავაკისრო ახლა უყურე ვის დავაკისრო ახლა ორი ბავშვი უნდა ვის დავაკისრო? მათი არასწორი შესრულებით, მათი არასწორი დაბიჯების მშენებლობა ბანახერობენ ჯერ ბანერი არ იქნება. მომხდა, წავიდნენ კაცო, არ გვინდა მათი ბინები. ჯერ ბანერი იქნება. ჩვენ თვითონ რაც დაინგრა აგერ, ხო? რაც დაინგრა, ჩვენ თვითონ ავაშენებთ ჩვენ ბანაკებს, დავყოფთ გზებსაც. სკორიც მივა, სასწრაფოც მივა და ასე ვიცხოვრებთ და ასე გავაგრძელებთ. არა, შეგვეშვან ჩვენ და წევიდნენ ძმაო და რაც უშენებიან მათ, რაც აქამდენ უშენები წევიდნენ და სხვაგან ააშენონ. აქ ვეღარ ააშენებენ, აქ ჩვენ ხალხი გავნაღებთ ჩვენ აქ, ჩვენ პასუხს. ხელისუფლება თავს იმით იწონებს, რომ რა სარშობა მე ვაფშე არ მაინტერესებს რა. იმიტომ არ იქცევიან სწორედ ჩვენს მიმართულებით. აგერ ჩანს სახეზე. ხო და ჩვენ გვინდა წყნარი ცხოვრება, მივხედავთ ჩვენ თავს. წავიდნენ ეს ფირმა თუ რაღაცა, წავიდნენ აქედან. ჩვენ თვითონ ჩვენი ხარჯებით კიდევ ავაშენებთ აგერ კოტეჯებს, როგორც თავიდან ავაშენებთ და დაგვინგრიეს, ისე ავაშენებთ და კიდე ისე ვიცხოვრებთ წყნარად. და ეს იქნება მართლა ოცნება, რა ფერი ოცნება, ეს ჩვენ რომ ბავშვები არ დაგვეღუპებლა. ისე ვიცხოვრებთ ჩვენ. არა თუ მათ რომ გვიშენებენ და აგერ ბავშვები რომ იღუპებიან. ისეთი შენობლობა ჩვენ არ გვინდა. ანუ ღობე არაფერი არ იყო მოწყობილი. ჩანს რამე ღობე არის? ღობე როცა ხდება, იცი? როცა რომ მთავრობის წევრები მოდიან, მაშინ აკეთებენ ღობეს. საით არის ეს? ორი აქეთ არის, ეგ არის. ბევრ ადგილზე არის, მაგრამ ერთი კი არ არის. ახლა მუშაობენ პოლიციის აღცინი უსაფრთხო. კი, მუშაობენ, პოლიციაც მოვიდა, ყველა მოვიდა, აზრი მითხრა, აზრი რამე. მაინტერესებს, კილომეტრი არ არის.